Rioni. Rioni არის დაუდეგარი. თავისუფლების მოყვარე. კაფიანი. მისარიდებელი. აუმორჩილებელი. ზოგჯერ წყნარი. ძალიან ლამაზი და ფერადი. ზოგჯერ წკრიალა. გაბრაზებული. ვარცოფი. ორიე და მებრძოლი. მობოქარი. შვიდი. Მაგრამ ჩემთვის მაინც ყოველთვის კეთილი და ძალიან მშობლიური და ძალიან საჭირო და აუცილებელი. როცა დავიბადე, ალბათ პირველი რაც ხმა გავიგონე და იაო ნანასავი ჩამესმე რიონი. Ну, მკითხოთ ახლა გესმით თუ არა რიონი, ხო? მე დავფიქრდები მესმის თუ არა, იმდენ მაქვს შესისოცებული მისი ხმა, რომ თითქოს არ მესმის, მაგრამ მესმის. ბავშვობიდან ყოველთვის მიზიდავდა. Я ყოველთვის მაფრთხილებდნენ რომ საშიშია. Მაგრამ ჩემთვის რატომაც ძალიან მიმზიდველი და საინტერესო იყო. ამიტომ ცდილობდი ხშირად ახლოს მისვლას, მაგრამ ჩობლები მიშლიდნენ და განსაკუთრებით არ უნდა მიყარებოდი რიონს. ამიტომ იძულებული ვიყავით რომ ისი ჩუმად ბავშვები ისე რომ მშობლებს არ გაეგოს. ისე გაგვება ბიუნთან კონტაქტი. ყველაფერი არის ერთმანეთთან შეთანხმებული, როგორც საათი არა ესე აწყობილი, გაგაოცებთ ყველაფერი აქ. თითეული ბალახი, ხე, ცხოველი რაღაც ერთმანეთთან კავშირში, აი თუნდაც მოსალოდნელი ამინდი შეგიძლია ბევრი ნიშნით გამოიცნო. როგორც ჯაჭვი ესე არის, ან რაღაც ქსოვილის ერთი თვალი რო ჩავარდება და მთლიანად იწვევს ქსოვილის დარბევას. აი ესეთი ძალიან ფაქიზი ურთიერთობები არის. და რატომაც ადამიანები ამ ბოლო დროს გადავიჩვიეთ ამ ბუნებასთან ურთიერთობას, გამოვიკეტებით შენობებში, ფეხს არ დავადგამთ, არ დავისვრით ეს გომიერო, ეს უფრო დიდი ბედნიერებაა, ვიდრე ის რომ რაღაცა შევეხებით მიწას, ბალახს. ამაზე არ ვფიქრობ, ეს უკვე გადასული რაღაც სხვა პრობლემებში თემებში, თითქოს ეს ასე არ არის. თანამედროვე ადამიანისთვის ეს არის სასაცილო ან რაღაცა დამღლელი ამაზე ფიქრი ჩამოება ამის. ამ დროს წვიმს. ყველა იმ შემთხვევაში შეიძლება იყოს საშიში, თუ შენ იქნები წყლისთვის უარყოფით და გამწყობილი და შენ მოიხმარ იმ წყალს უმადურად და იმ წყალზე გადაწყვიტო რომ იბატონო და მისი ძალა შენთვის არ უნდა იყოს დამტკიცებული და მას არ უნდა ექცეოდე ისე როგორც შენ ადამიანი ხარ, ყველაფერი შეგიძლია და მოხმარების თვალსაზრისით არ უნდა ექცეოდე მადლიერების დამოკიდებულება. Тут гекнеба и небесмели цқали икнеба შემთვის სრულიად უსაფრთხო. Расцем агрессиас гибрундеба агрессит. Расцем мадлиერებას гибрундеба сикетит. Смотрёдили гаре сампарос антоне цопеши дрездовит არის 2000-მდე მაცხოვრებელი დარჩენილი.
უხმან ალექმა პრობლემები შექმნა ქუთაისში, სადაც წვიმისწყლით რამდენიმე ქუჩა დაიპყრა. განსაკუთრებით მძიმე ვითარება ფოთის ქუჩაზე იყო. ლალი ხო მომისმინე რა ხდე? რა ხდება? შენ ხო არ დაზარალდი? Марита, Мака вар, Марита. Саткмели онда итгэс. Да вигаца онда тквас. Да вигаца онда дайнахос. Кайвлит нахавт ро ам швенили патара сопли, садат шегизле даткбе ам соплис хайрит, цқлит, кулинарит. გამოივლი და ის უფელი არ დაგხვდება. თუ ესეა შემდგომ შეწყდება ეს ყოველფერი და მასთან ერთად შეწყდება ყველა ეს დაბალანსებული სიმდიდრე სილამაზე, რაც მის ენერგიას, მის ბრძოლას, მის ტალღებს, მის ხმაურს მოაქვს. თითქოს მე დავკარგავ იმ ენერგიას, რასაც ვიღებ იონისგან. თითქოს მაგალითს მაძლევს ხოლობაში. ბრძოლო არ დავნებდე და თავისუფლო